და რა საზიზღრობა სიტყვის. მე თვითონ ვარ მსხვერპლი გადატრიალების, როდესაც მე ვიყავი პარლამენტის წევრი 90-92 წლებში. ანუ ის გადატრიალება, რომელიც ძვიად გამსახურდიას კანონიერად არჩეულ საქართველოს პრეზიდენტს მოუწყო რუსმა პუჩისტებმა, რუსეთმა ადარებს და ტოლობის ნიშანს სვამს იმასთან, რომ დღეს ჩვენ პირიქით ვაკეთებთ. ანუ დღეს ჩვენ ვაკეთებთ იმას, რასაც 9 აპრილის დღეს ვაკეთებდით, ვებრძვით რუსს და ეს ნაძირალა, ნაგავი, უკანალის ჭია ამბობს, რომ ზვიადის დამხობა იგივე არისო, რაც ხიხოს დამხობაო.